ელექტროენერგიის გარდა შესაძლოა გაზის ტარიფიც დაეთმობა, თუმცა სიმბოლურად. პრემიერ მინისტრი აზერბაიჯანში ვიზიტს გეგმავს, სადაც სხვა საკითხებთან ერთად ამ თემასაც განიხილავენ. განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა ვიზიტის დროს დავით გარეჯის საკითხს აზერბაიჯანის პრეზიდენტთან შეხვედრაზე ორ ქვეყანას შორის საზღვრის დელიმიტაციაზე ესაუბრებენ. თუმცა ვიზიტის ძირითადი ნაწილი მაინც ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო პროექტთან დაკავშირებულ საკითხს დაეთმობა. ვიზიტის ივანიშვილი შეფასებით აღნიშნული პროექტი გეოპოლიტიკურად მნიშვნელოვანია, მაგრამ ეკონომიკური თვალსაზრისით გარკვეული კითხვები რჩება. ბაქოში პრემიერის ვიზიტი 26 დეკემბერს იგეგმება. დავით ახვლედიანი გააშუქებს ამ ვიზიტს. დეტალებს ისახლა პირდაპირ ეთერში მოგუყვება დავით გისმენთ. დიახსოფო, პრემიერ მინისტრ ბიძინა ივანიშვილის ბაქოში ვიზიტისას იქნება განხილული სწორედ ეს საკითხი. პრემიერ მინისტრი და აზერბაიჯანელ კოლეგებთან დააყენებს ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალის შესახებ საკითხს. დღეს პრემიერმა აღნიშნა, რომ თავად პროექტის განხორციელება იგეგმება ბოლომდე, პროექტი დასრულდება. უბრალოდ პრემიერმა განმარტა, რომ აზერბაიჯანულ მხარესთან იქნება მის საუბარი მის რაციონალურობაზე. პრემიერმა ხაზი გაუსვა, რომ თუ ყარსი ბაქო ახალქალაქის სარკინიგზო მაგისტრალი დაიწყებს ფუნქციონირებას, ამან შეიძლება შეუქმნას პრობლემა საქართველოს მთავარ სარკინიგზო მაგისტრალს, რაც გამოიხატება ტვირთ ბრუნვის შემცირებაში. შესაბამისად, ასევე ეს დაეტყობა ფოთისა და ბათუმის პორტების მუშაობას. პრემიერ-მინისტრმა ასევე გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ბაქოში შესაძლოა განიხილონ გაზის ბუნებრივი აირის ტარიფის დარეგულირების საკითხი. პრემიერმა აღნიშნა, რომ აზერბაიჯანი საქართველოს იაფად აძლევს აწვდის გაზს, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ მცირედი კორექტირება მაინც მოხდეს ამ გაზის ტარიფის. პრემიერმა ასევე გააკეთა განცხადება საზღვრის დელიმიტაცია დემარკაციის საკითხთან დაკავშირებით. ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნა, რომ ბაქოში ვიზიტისას აუცილებლად დადგება საკითხი საზღვრის დელიმიტაცია დემარკაციასთან დაკავშირებით. როგორც ცნობილია, აზერბაიჯან-საქართველოს სახელმწიფო საზღვრის 66%-ია შეთანხმებული, რომელთა შორის არის დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსი. არსებული რკინიგზა, რომელიც დღეს მოქმედებს, ახალი რკინიგზის გაშვების შემდგომ, რომელიც არის 180 კილომეტრის, ძალიან ბევრი ტვირთი შეიძლება ჩვენი პორტების გვერდისავლით და ძირითადი რკინიგზის დატვირთვის ხარჯზე გატარდეს. და ეკონომიკურად შეიძლება პირველ ეტაპზე ეს იყოს უარყოფითად მოახდინოს გავლენა საქართველოს ეკონომიკაზე, აი ეს მოხსხედულობაზე. შემდგომას არავით არის საფრთხე მოკრება და არავინ არაპირებს მაგის შეჩერებას პირიქით. ჩვენ დაახმარებით, რომ დავაჩქაროთ და დროში დასრულდეს და გეოპოლიტიკურად ეს არის ძალიან საინტერესო. აღარა გვაქვს თადარიგი იმისა, რომ ბევრად გაიაფდეს გაზი, თუ საერთოდ მოახერხებს სიმბოლურად შეიძლება გაიაფდეს ეს დაკავშირებული იყოს ვიზიტთან. ვიცხებთ მეგობრულად, ორი მეგობრული სახელმწიფო დავიწყებთ და მე მგონი, რომ გავარკვევთ ურთიერთობებს წითელ ხიდთან დაკავშირებით, საგარეჯოს დავით გარეჯისთან დაკავშირებით. პრობლემები უნდა დავარეგულიროთ და გავარკვიოთ, რომ ეს კითხვები მოხსნათ, რაც არსებობს რამდენიმე წლის განმავლობაში ბოლოს. არ ამგონი ამას რაიმე დიდის პირდაპირი კავშირი კონდეს გაზის ტარიფთან, რომელიც არ უნდა იყოს პოლიტიკური ვაჭრობის საგანი აზერბაიჯანის მხრიდან, რადგან არავინ ფიქრობს ყარსი ახალქალაქის რკინიგზისთვის რაიმე შეფერხების შექმნას. სწორედ ასე აფასებენ პრემიერ-მინისტრის ვიზიტ ბაქოში ვიზიტისას განხილულ თემებს ქართველი პოლიტოლოგები. მე შეგახსენებთ, ბიძინა ივანიშვილის ვიზიტი 26 დეკემბერს დაიწყება ბაქოში. დიდი მადლობა დავით ახვლედიანი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მე შეგახსენებთ, რომ ამ საკითხებზე პრემიერმა დღეს იმპრეს კონფერენციაზე ისაუბრა, რომელსაც 150 ქართველი და უცხოელი ჟურნალისტი ესწრებოდა.